რო იცოდეთ, ამას აფეთქებს საერთოდ ორთქლს ძილი ძალა აქვს, გაიგე ბატონო დავით. ორთქლის მანქანები რომ მოიგონეს, მაგან შექმნა ტექნიკის პროგრესი. მატარებლები გააკეთეს, წნეხები და ასე შემდეგ. მოკლედ ეხლა მეგობრებო, ეს კაცად კუცო დაიწყებს, რაღაც დრო უნდა რა. ღუმელს მე ბევრჯერ გამიკეთებია, ოღონდ შოკოლადის არა. ხო და მე შოკოლადს გასწამი, კაცო. ადრე გავაკეთე, არ გამომევითო. როგორ? ადრე ვაკეთებდი, მაგრამ არ გამომევითო. აი ეხლა ეს გაცელდება, მეგობრებო და დავიწყოთ ბატონო დავით. მერე ეხლა სულ შეიძლება ეს მოგინდეს ხოლმე რა, მაგაი რაღაცა გამოვიდაო. არ ვიცი. ა? არ ვიცი. ნუ და რო არ იცი ეხლა გეცოდინება. მეცოდინება. ეხლა ღუმელს კარგად შევუფითილოთ. ნუ და შევუბეროთ. აი ესე. მანამდე თოვლი დადებს. დადებს. ძაღლებს კიდევ ვაჭამოთ, ა? ვაჭამოთ. კაი. გათიშე? იღებს ხო? მოკლედ, აი მან დაიწყო უკვე წკაპაწკუპი რა. ცოტა ღაზ უნდა და სულ მთლიანად ცხელი არ არის? ცხელია, ხო, გარედან არ არის ცხელი. აი ახლა ეს გაიბერება, კაი თავიდან. აი გასკდეს უკვე. აბა ამოადრე. ბატონო დავით, სანამ ეს კეთება, გინდა.